არა, შენ არა. აუ, შენ წამიდე. აჰა, კაი, ეგრე იყავი? მე არ წამოვა. დაიჯღანები ან რამე? არ ჭირდება. იგი გელოდები. კი. ეხა, ისე გაიცინება წმინდის შესახვევი. კაი, გაიცინე. ნომერი 5. ესე ქვია ქუჩას. ესე არნია. შენ ჩვენ რა გიუსვარ кайხანე გუშინა მოსული და და შენ არ იყავ ვერც ერთხელ კიდე მე რომ მოვიდი სუეს ხდება ხოლმე შენ ისე ფაი შეეხა ძალიან ისუეს და დავდიო შენ ბიჭო გეიმ ექსელი და ძან ფშა მაგის ხარ და რამდენი წესები ხარ და რა ხო სამ ხედაი წამ ანუ ივი აი. და ხედავთ, ხუთი კადრი გვაქვს და ესე იგი, კონცენტრირებულად რამე მოკეთა კაია როგორც ხარ, იყოს ეს ერთი. ცითელ გადა ეს ნამინი ყოველს. ხმ. ასე და ოკეი. ანექს ის ო ეხა აბა წინიდან დადექი კამერას უყურე. ეხა რა თუ გინდა რამე გასახიც გაისწორე ხელით რამე ეგეთ ქენ თუ. კაია. ყველაზე მეტად რაზე ვფიქრობ? არის ამას რისთვის ვაკეთებ. ზოგჯერ მგონია, რომ საშინლად ეგოისტურია ეს წამოწყება და ამით მხოლოდ თავს შველი და არაფერი საერთო ამას ნიკუშასთან არ აქვს. მაგრამ მე რა უცებ ხედავ ამ აჟიტირებულ ბავშვებს, ახალ ადამიანებს, რომელიც მის შესახებ იგებენ, ინტერესდებიან მისით. და ხედავ იმას, რომ ზუსტად ვახერხებ, რომ ვაჩვენო და გავაცნო ჩემი შვილი და რაღაც ერთგვარი სიცოცხლის გაგრძელების ფორმა მივაგენი, რომელზეც ხშირად კითხვის ნიშნები მიჩნდება, რამდენად მართლა ესეა. მაგრამ მომენტებში ძალიან ჯერა ამის, რომ მართლა გამომდის. ხანდახან საშინელი მიპყრობს რაღაცა მწვანე საშინელი სითხე მეღურება ორგანიზმში, რომელიც თლიანად მაკარგინებს ყველანაირ სურვილს და ყველაფრის კეთების სტიმულს. ვცდილობ ეგეთი დღეები ცოტა იყოს და როცა ეგეთი მომენტები დგება ბავშვებს შევხვდე და ისევ მუშაობამ და ისევ რაღაცების კეთებამ გადამატანინოს და მომეხმაროს მაგ უჭვების გაფანტვაში. და თავიდან განსაკუთრებით ბევრი იყო ეგეთი წარმოდგენა ამ საქმის კეთებასთან დაკავშირებით და ეხლა უკვე ხვდები, რომ იმდენად დიდი ზვავია უკვე აგორებული და იმხელა ძალა შეიძინა, რომ ეხლა რაც არ უნდა მე უარი ვთქვა და რამდენი რამე არ უნდა მოვიფიქრო და გადავიფიქრო, ამ ინერციას უკვე აღარ გავაჩერებ და რექლესი დიდხანს იარსებებს ჩემით თუ ჩემს გარეშე. მთელი ჩემი მიზანი ამ საქმის კეთებაში, რომ იმდენად დიდი და მასშტაბური გახდეს, რომ ჩემს გარეშე არსებობაც თავისუფლად გააგრძელოს. სისავსე და ენერგიის ზღვა მომიტანა თვითონ გადაღებების პროცესმა და ამ ათეულობით საოცარი ბავშვის შეხვედრა. ეგ იყო, არ ვიცი, ერთ-ერთი ისეთ გარდამტეხი მომენტი, რომელშიც დავწმუნდი, რომ მარტო ჩემთვის და ჩემს გარშემო მომყოფი ადამიანებისთვის, არა, ბევრი აქამდე უცნობი ადამიანისთვისაც მნიშვნელოვან საქმეს ვაკეთებთ. და რექლესი არ არის მარტო ტანსაცმელი, ეს არის იდეა, რაღაც პლატფორმა, რომელზეც ბევრი რაღაცა დაშენდება და ბევრი ადამიანის რეალურად
რაღაც ცხოვრების პატარ-პატარა მომენტებს შევცვლით, თუმცა ცხოვრებას არა. ეს ბავშვები ნამდვილი ვარსკვლავები არიან და როგორც მას უამბობს, ჩვენი ვარსკვლავები, რომლებიც ქაოსში ვიპოვეთ. ვეცდებით, რომ ბრენდი განვითარდეს და ყოფილი საბჭოთა ქვეყნების და ახლა უკვე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნის მოზარდების სათქმელი მთელ მსოფლიოს გავაგებინოთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრი ბმა იქნება და ინტერესი სხვა ქვეყნებშიც ძალიან დიდი ექნება ამ იდეას, ამ ტანსაცმელს და ჩვენ მთელი გუნდი ბევრს ვიმუშავებთ იმისთვის, რომ ეს მივიტანოთ და დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერში. ნიკუშაც ძალიან გვეხმარება, იმიტომ რომ იმხელა ენერგიას გრძნობდა, იმხელა მოტივაციას გრძნობდა, იმხელა მასალა მისი სახით დარჩენილი, რომ რისიც არ უნდა, რაიმის გჯერა თუ არ გჯერა სამყაროში სადმე სხვა რაიმე რეალობის არსებობის, დღეს აქ ახლა ამ რეალობაში გრძნობთ ამ ენერგიას და მნიშვნელობა არ აქვს მერე რა იქნება. ეხლა რაც ხდება, ის უკვე ისეთი ჩადოსნულია.